ეს ბიუჯეტურების გაყიდვის ოფისია, ხო? ესეც და გვერდზეც. და გისურვებ წარმატებას. კაი გოგო ხარ და დარწმუნებული ვარ, უფრო მეტს გაყიდი. ახლა რაც შეეხება გაყიდვების მენეჯერებს, უშუალოდ აი ამ ცენტრის გაყიდვების მენეჯერებს და მის ხელმძღვანელებს, აქ არიან ბიჭები. კოტე არის ახალგაზრდა კაცი, ლამაზი კაცი, ჭკვიანი კაცი, უღალატო კაცი და აქ არიან ბიჭები, რომლებიც დღე და ღამე ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ზვიადი უკვე სტაჟიანი თანამშრომელია და ყველაფერს აკეთებენ შალვას. დედამიწის ზურგზე ვინმე თუ არის, ყველა იცნობს, იმიტომ რომ ჩვენი იურისტიც არის და ერთი წამყვანი პიროვნება. ეს ბიჭები ყველაფერს აკეთებენ ამ გაყიდვების დარგში ქეთისთან ერთად, რომ ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწიონ. აბა.